დისკუსიები, თემატური დებატები და საჯარო ლექციები მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებიდან მოწვეულ ცნობილ მოაზროვნებთან, პოლიტიკოსებთან და პოლიტოლოგებთან. თბილისში ევროპული კვირეული გრძელდება დღეს. ლექცია თემაზე რელიგიურობა თანამედროვეობაში უმაღლესი ეროვნული სკოლის პროფესორმა პატრიკ მიშელმა წაიკითხა. მოგვიანებით კი მისივე მონაწილეობით ილიას უნივერსიტეტში დებატები გაიმართა. დღესვე საჯარო განხილვები შედგა ეროვნულ მუზეუმში. დისკუსიაში ლატვიის კულტურის მინისტრი მონაწილეობდა. ევროპის სახლის ინიციატივით დასავლეთ ევროპის 60-ზე მეტი ცნობილი ფილოსოფოსი პოლიტოლოგი და ჟურნალისტი საქართველოში 30 მაისამდე დარჩება. მასშტაბური ღონისძიების მიზანი ქართული და ევროპული საზოგადოების დაახლოება. წელს პირველად კვირეულს თუნისელი და ეგვიპტელი ბლოგერები შესწრებიან. პოლიტიკური დისკუსიების გარდა თბილისის ათუბანში ფოტოფესტივალი იმართება. არის რთული პრობლემა შეერთებულ შტატებში, ეს არის რთული პრობლემა ევროკავშირში. ცოტა ხნით წინ ასე ვთქვათ, მოდა იყო მულტიკულტურალიზმზე, რომელიც არის გარკვეული იდეოლოგიური მიმდინარეობა, დღეს უფრო პოპულარულია ტერმინი ინტეგრაცია, რომელიც მულტიკულტურალიზმის საპირისპიროა. ყოველ შემთხვევაში, მოკლედ, რომ ძალიან აღავართულოთ საკითხი, ეს არის ძალიან რთული პრობლემა ევროპაშიც და ამერიკაშიც. დღეს დებატებზე მულტიკულტურულ მოსახლეობასა და ეთნიკური უმცირესობების როლზე ვისაუბრეთ, იმაზე, თუ რამდენად მნიშვნელოვანია მათი როლი სახელმწიფოს შენებაში. საქართველო ისეთივე მრავალეთნიკურია, როგორიც ევროპა. თქვენ განვიხილეთ სხვადასხვა ქვეყნის მაგალითები ტოლერანტობაზე ეთნიკური უმცირესობების მიმართ.